ნინა, უბრალოდ ყველაზე მეტად რაც ჭირდება შენგან, ეს არის მიწის ნაკვეთების საკუთები. აბსოლუტურად სულელა. ამდენ ადამიანს თუ აინტერესებდა მიწის ნაკვეთები, ნამდვილად არ მეგონა. მოიცა ნინა. სხვები ძალიან დაინტერესებული ამ საკუთებით. თქვენ ვერც კი წარმოვიდგენთ, რამდენი ადამიანი საინტერესოა. და ამათი ყველა სახელები ისიც ვინც არიან დაინტერესებული. ეგ ჩემი საქმეა. ბატონო მერა. ძალიან კარგი. აი მაგ მიწის ნაკვეთების ყველა დოკუმენტი და ყველა მსურველი სახელი და გვარი შეგიძლია მომიტანო. დრო დამჭირდება. არც თუ ისე ადვილია. კი ბატონო, არ არის პრობლემა. არავითარი პრობლემა არ არის. მაშინ როგორც კი ხელთ ჩავიგდებ, შეგეხმიანებით. დიდი მადლობა. და დასაჩუქრდებით როგორც ყოველთვის. ეჭვსა მეპარება. ხო ნინა. ფრთხილად იმოქმედე. არავინ არ შეგამჩნიოს და არავინ არ გაიგოს. მე თქვი უნდა თავისთავად ბატონო მერაბ. შენი იმედი მაქვს ყველაფერში. ისე გუშინ წინ კარგი საღამო გამოგივიდა. მადლობა თქვენ ამ საღამოს. მე ყოველთვის მზად ვარ თქვენი სამალამას მანდილოსანს მოემსახურო. კარგი ნინა და მაშინ დაგიკავშირდები. ფოტოს ხილავს მოხდე. წერე პარტია რო განაოდა საწალე. ბერა, ეხლა არ მითხრ მაქსაკმესაც ყიფშიძე იძიებს, ჰა? ყიფშიძე იძიებს. მაქსაკმესაც ყიფშიძე იძიებს. ჩვენ საქმესაც ყიფშიძე იძიებს, მაგრამ მე ზუსტად ვიცი ჩვენამდე ვერ მოვა. აი ჩვენ სახელს დაგვარს ამ საქმესთან როგორც კი ახსენებს, აი იქვე მეთ ჩემი ხელით გაუხვიდა შოუს. ეს ის ვითხარი, სად ქონდა დოკუმენტები შეგაფიქროს, ხა? ეგრო ვიცოდე. ეგრო ვიცოდე. 100000 დავდებდი. ვიც. ნიეცს. ონდას ეგ მაგონ სუ დინამიკს აფუთებისა. სერში ხოლმე ხდებოდა. ანუ ადრეში ვთქვი. ხო, შეხვდები რა ხდება? ხიფში ზემ თუ მაგ დოკუმენტებს მიაგნო? ო ისდეც მარია პეტროვნა. იცი რა ვიფიქრე ნიკოლოს? ხო, ჩვენ უნდა მივიდეთ ოჯახში და ეს გასვენების მთელი პროცესია ჩვენ უნდა ვიკისოთ ჩვენ თავზე. უნდა ვუთხრათ ოჯახს, რომ ჩვენ ვიღებთ ჩვენს თავზე და იქნება საიფანდე მივახციოთ და რამენაირად შევიხედოთ იმ სერებში. მოუკლიჯავ და გამოვიტან. ერთ შემომერა ვარც ისე ადვილი იქნება. ფიქრობ თამარი იმ სეიფთან აღავერ და ათენებს. აი ათენებს აღებო. თამარიანა მოუკლიჯავ და მოუტან. ოღონდაც იმ სეიფში შემახედა და ჩვენი საუთები დამანახა. თავს მე მოვიკლა უკვე რა. ოღონდ შეიძლება შემომერა ერთ-ერთი ჩვენგანი სიტუაციას უნდა არეგულირებდეს. ერთი იქ, მეორე საერთოდ ახლო. ჩვენ ოჯახში უნდა მივიდეთ ხალსაღამოს. ამ დღესაღამოს. ხალსაღამოს მივიდეთ, კარგია. ხოლჯობია, მე მგონი, მართალი ხარ.
ხოლ ჯობია. მე დავრეკავ. და რეგულირდეს ვითარება და კი ბატონო. ეხა წავიდეთ და ჩემ მანქანით გავიყვან. ეგრე მე მგონი, კაი გენაც. ერთი. ადრესი ვარ თო. კალბატონო მარინე, ბოდიშით რომ ესეთ რო შეგაწუხეთ. არა უშავს. კიდევ ერთხელ ვიზიარებ თქვენს სუხარებას. ბატონო. იძულებული ვარ ამ დღეებში გამოგიძახოთ ოფიციალურ დაკითხვას. გარემოებებიდან გამომდინარე, რაც თქვენი მეუღლის გარდაცვალების გამო მოხდა. რა თქმა უნდა, იმ საათმა ნებისმიერ დროს მოვიდეთ და ვითანამშრომლოთ მეთან კიდევ ერთხელ. დიდი მადლობა თანამშრომლობისთვის და ნდობისთვის. როგორი კატრი, თრისი მაგრამ. ჩვენ ძალიან გვიხარია რომ თანამშრომლობისთვის მსათხართ. სხვანაირად გამორჩული ჩემ მეუღლის საქმიანობიდან გამომდინარე. ვიცი ჩვენ ხშირად გქონდა შეხება მის პროფესიულ საქმეებთან. და მე გავდივარ. კეთრა, მოდი ეს ჩვენო. გამარჯობათ. გაიცანი ეს ჩვენ განმძიებელი. მადლობა. კეთამ, მესმის ამ დროს ცოტა რთული არის, მაპატიეთ, მაგრამ რამოდენიმე შეკითხვას დაგიშვათ დედა თქვენთან ერთად. კი ბატონო, მე მზად ვარ ნებისმიერ კითხვაზე გაგცეთ პასუხი. დიდი მადლობა თანამშრომლობისთვის. აქ თუ განყოფილებაში მოვიდა დაკითხვაზე. არა, აქ არა, რა თქმა უნდა განყოფილებაში და დედა თქვენს შევატყობინოთ დროს და მისამართს. ბატონკოტე, მთელი ჩვენი ოჯახი მზად ვართ თქვენთან სათანამშრომლოდ კიდევ ერთხელ. სრულ დობას გიცხადებთ თქვენ და თქვენს გუნდს. განსაკუთრებით თქვენი მთავარი დეტექტივი თამარ ყიფშიძე. იგი ძალიან ახლო ადამიანია მთელი ჩემი ოჯახისათვის. ვიცით ეგ ისტორია, ვესაუბრეთ ხალბატონ თამარს უკვე. დრო და ადგილი შემატყობინეთ ბატონო კოტე. მე მზად ვარ მომავალ შესაბამისად. კიდევ ერთხელ დიდი ბოდიში რომ შეგაწუხეთ და გისამძიმრებთ თქვენი მეუღლის ამბავს. როგორ ამეკიდნენ ბიჭო, როგორ ამეკიდნენ? სად მოხდა ეგ ამბავი? დედა მოტყნული ცენტრიდან რომ გავდიოდი, უცბად არ დავინახე. შე როგორ ფიქრობ? შეზე გამოვიდნენ, აგეგინე თუ და რა მოხდა საერთოდ წესიერად გამაგებინე? აბსოლუტურად შემთხვევით მოხდა. ეგენი კუძი არ მაჩდნენ მე არა. შემთხვევით დამინახეს და აი მანქანით მომწეს რა, მანქანა მოწეს თორე. დარწმუნებული ხარ? ეგრო ეგრე არ ყოფილიყო. ეგრევე გამოვიდნენ ჩვენზე და ეხა ჩვენ ყველა აყვანილები ვიქნებოდით. გეგმაში ხო გქონდა მაკა? რომ მანქანას შევსმიდით. გქონდა ბატონო, მაგრამ ახლა ასე უცბად თუ მომწვავდნენ არ მეგონა. ეხლა კი შევცვალე. აიცი, აი გიждდები რა, გიждდები, აი როგორ მაგრამ ტეხავს რა. ну техავს ეხლა რომ ჩვენ თვითონ ვისვით ჩვენ საქმეში მოიცარა შენი საყვედურები ღა მაკალია შენ გურამი უნდა ნახო რა დღეშია გამაგიჟა მაგის მას საყვედურებმა ცალკე გამაგიჟა აბა რა სიზოს ტიპი ამხელა ფულში ხდის და ჩვენ მე შე და ჩვენი ვირთხები უანჯო საქმეში და რამდენი რამე გაუკეთეთ რამდენი რამე გაუკეთეთ
ხა ეს ყველაფერი შემთხვევითობის ამბავია. ხაიბე ჩემო მაგა, ჩვენაც გაუგეთეთ, ხურა, უკვე წარსულში დარჩა რა, მაგრამ თამდენი შემთხვევითობა. ამეთან რა ვქნა ხა, ძალიან რთული საქმეა. ხო იცი რომ ძალიან რთული სიტუაციაა. ცდილო. მეტი რა გავაკეთო? ხო, მაგრამ მაგა, შენ თვითონაც კარგად იცი რა. შუა ქალაქში, აქეთ მანქანები, დღე, ღამე უნდა ვერიდოთ პერესტრელკებს, მით უმეტეს პოლიციელებთან. თორე ისედაც დანძრეული ხო გქონდა, უფრო დაგვენძრეო. შვილო, რეებს მიხსნი ახლა, შენ აზე ხარ. რო არ მომეშორებინე, ალბათ დამიჭერდნენ, მართლა დამიჭერდნენ. და იცი შენ გურამი რას იზავდა? ვიცი, აი აი ზუსტად მაგის მეშინია, რომ ერთხელ და სამუდამოდ ეს ყველაფერი ხელში არ მოუვიდეს და ეგ რაღაცა არ ქნას. არა მოუვა. ჩვენს იქეთ საწავა. ხო, ეგ მართალია. ჩვენზე კარფავ პრინციპში ამ ქალაქში და ამ ქვეყანაში ვერ დაიქირავებს. კარგი. წადი ახლა და დამჭირდები და დაგირეკავ რა. მე მიდი ახლა დროზე. ჩქოვას მასწავლიში. როგორ გიკითხოთ? ჰო გაო. როგორ შეკრა ვიკადრე მოქვედი გამოჩნდი. როგორ ახალ სადახალ სადაიკრა გეტო მანერვიულებ. თავშიდობა. საქმეს ესე დაჭირდა. ოჰო, გისავლე რაღაც რაღაცები, ა? ოჯახ გიქებ და აქამდე რა არ ვიცოდი? ინკლაუბის დრო ნამდვილად არ არის. იცოდი. ვინას გეუბნება, საყოდურს გერქთავაზობ. მოდი საქმეზე გადავიდეთ რა. რატომ დამიკაშვილის? ო, საქმე შეირდები მეთქი, საქმეს უნდა გამოხვიდე, გამოჩნდე. იგივე ვითარება? ო, კი, იგივე ვითარება და იგივე სიტუაცია. ნავიგე ტრაილერი დეტექტივებს. კი, მათ აქვს და თუ გახსნეს ძალიან დაგვენძრაო. დაიგე? თქვენ ისედაც დანძრეულები გაქვთ. ოჯახ, სანტრო აუთკდა. მერე? მერე რა იქნება, არავინ არის. ზუსტად მაგისტვის არ დამიკავშირდით? კი, ხო და მაგისტვის რომ დაგიკავშირდი. შეიძლება თავი განძრიე ტრაკი და გამიგე ის რაც გთხოვე. დრო რამდენი მაქვს? ცოტა დროში ძალიან შემჭიდროებული ვართ. რამდენიმე დღე, 2-3, ჰა, მაქსიმუმ. როგორც კი რამის გავარკვე მაშინ დაგიკავშირდებით. იმედი მაქვს. როგორც ყოველთვის შენი იმედი მაქვს. დაიგე? აბა შენიც. შეხვდი კიდე ილოს? არა, არ შეხვედრივა. როგორ მოხდა რომ არ შეხვედრიხა? ფაქტია, არ შეხვედრია, თქვა აბაუშნა. ეგ ჯერ კიდე გასარკვეულია, შეხვდა თუ გვიმალავს? ეხლა რა შემჭირდება დამალვა, ხო გეტყოდი? რა ვიცი, გეტყოდი? ნუ ეს ბავშვი ახლა ტყუილებს არ არის მიჩეული, რაღა ახლა მოულობა ტყუარობა. რატო? ჩვენი რა შეეძლო მოვეტუებინათ. კარგი, რა ბავშვებო, მორჩით რა. რას მოვჭეთ? რა, მართლაც არ გელაპარაკებით თუ რა? ბავშვებო, ახლა მორჩით, უასრულო ლაპარაკს. არ არის ეს მოცმოთ გوارა რა უკრავთ? როდესაკენ გამოხვედი შენ ამის დამცველი? საჭიროა და მიცავს თქვენგან. ჩვენგან გიცავს შენ? როგორ ჩანს ჩვენ ყველანი ცუდები ვარ და ესეთი გავს კარგი. ფაქტია, მე მისი ნამდვილი მეგობარი ვარ, არ არის ის მოწყუარა. კარგი ბავშვებო, მე წავედი. ჩვენს არ მეგონა კონფერენციაზე წამოვიდო. საქმე შეიძლება გასვის. მე საღავა ყოველდღე თქვენს ახალი ინფორმაცია მაქვს. ყურადღებით გისმენ. მოგეთ, ფამილიებში ძე ფროიზის სახლიდან არ გამოდის. მაგის დედა მოვთხანე მას მე. ჯერჯერობით ხანი შესვლა იქ აბასნი. ამდენი ხანი უნდა ველოდ მაგ დედა არნიას რა თავასო. ამდენი ხანი წეს. მაგალმა სიცოცხლე გამის. აი სიცოცხლე გამიმწარად. არა მე ვინ ზონდე მე მასო ჩემ ხელს დავარჩი. შენ ასე თქვი დიმიტრი. არა რიღირსი მაგის დედა მოვთხანე ერთი მივად. თუ საქმეს შეიძლება მივად. საქმეს იმდენი რამე ჭირდება, ყველაფერზე თუ წავედი, მაგრამ
ქალბატონი თამარის მიგუდვაზე დიდი სიამოვნები წავა. მან ჩემი წერა ეგ დედა არქენია. ჩემანის არიჩი. საქმის აგონი შეიძლებაოს. ხოლმე გამდე გავა. ჭკვიანი კაცი ხარ შენ, დიმიტრი. მე კარგად იცი. კი, ფაქტია. ფაქტია. მოკლედ, თუ რამე შეიცვალოს თანახთან მიმართებაში შეგაყოლე. უნდა შეიცვალოს თუ არა? შენ უნდა შეცვალო. მოდი ერთი ორი დღე დაველოდოთ. თუ არ გამომსერდა იქიდან, სხვა გზა არ გქონდა. ისე ეს რა კარგია, იმის შეგირჩევით. დახშულე აკაურობა. სახში მისმენენ. ტელეფონებს უსმენენ, ყველგან მისმენენ. აკი დახშულია ეს ყველაფერი, ასე რომ აქ თავისუფლად. ძალიან კარგი, ანუ ხოლმე ჩვენ ვიცით ამის. ხო, და ჩემო ერთმა პარტნიორმა. კარგი ხნში მე დაგდო. აბა შენც. მოგეთ შენსაც ველოდე. გადავიდა სკოლიდან. აა ძალიან თავში ჩაკეტილი ბავშვი რო იყო, ხლას რო არიღებდა, ხო? ხო, ხო, ხლას რო არიღებდა. ეგ მახსოვს კაცო, იმდენი ხანი არ მინახავს. რა მე რა მინდა მაგრამ ნინო. რანდომებოდა, ალბათ ჩვენი ამბები აინტერესებდა. მაშინაც რო გადადიოდა, მაშინაც აინტერესებდა. ისე ძალიან ინტერესიანი ბავშვი იყო, ვოიცი. Ну, თავში თავში ჩაკეტილი, მაგრამ ინტერესიანი. ინტერესიანი რო არ ყოფილიყო, იმდენი ჭორები მე საერთოდ არ მეჩვენებოდა ჩვენ სკოლაზე. ხო, მე ესე რამდენ ჭორებს გვიყავდა, გახსოვს? მე მგონი ეგ ყველაფერს გვატყუებდა. აბა, ეგ ყველაფერი სიმართლე ყოფილიყო, სკოლას გადადგავდნენ საერთოდ. ხო, ხო, მართალი ხარ, ყველაფერს ეთქუებოდა. თქვენ კი იჯერებს, მაგრამ რა ვიცი. კი არ ვიჯერებდით. თავს ვაჩვენებდით უბრალოდ. კარგად კი გამოგდიოდა. კი, კი, აშკარად გამოგდიოდა. როგორ არა, ისე მაგრამ ეღადავებოდი თვითონ ეს ჯეროდა თავისი ტყუილების. Ну, იჯერებდა ფაქტია. ორე რა მაგარი ტანსაცმელია. ხო, ოღონ გოგოსია სულ. არა უშავს გავალთ იქით და ბიჭებისაც იქნება. შენ აქ საიდან იცი ეს? წინა კვირაში წამომიყვანა ჩემმა კლასელმა. მერე სკოლა გამაცდენინა სკოლა. ვარა მაგარია. რა არის მაგარი თუ გაიგეს 4 დღე აღარ გამომიშვებენ სახლიდან. შენს ნუ ეტყვი. მე არა მასწავლებელი ეტყვის. თან იცი როგორი უჟმური მასწავლებელი მყავს. რატო რას ერთი? საშინელი ქალია. სულ ნერვებში მიშლის, ყველაფერზე მეკიდება. რა უნდა ჩემგან ვერ გავიგე? არც და გაკვეთილზე წნარად ვარ. სულ ჩემს მშობლებს ვეკავს. კაცო მშობლები არიან? ასე თუ ისე კი. გააჩნია რაში დავაშავე. როგორი შერცხვენილი ვარ შენთან. გისამძიმრებ ძვირფასო. გითანაგრძნობ. მადლობა. ისეთი დამნაშავე ვერ წარმოიდგენ, ისე განვიცადე, ისე სიტყვებით განყოფნის. მადლობა. ძალიან დათრგუნული ვარ. არიყავი ამის ღირსი. ნამდვილად არიყავი ჩემო ძვირფასო. შენს გვერდით მიგულე ყოველთვის რა შემეძლო. აგერვარდო მიმსახური. უმარი არიყო ამის ღირსი. ესეთი განაჩენი არ უნდა გამოიტანა თავის თავისთვის. რომ გავიგერო თავი ჩამოუხრჩვიაო, თუ გული არ გამისკდებოდა არ მეგონა. ეს რატომ რა როგორ არ ვიცით სიტყვები არ ყოფნის. აა რა ვერ ამიხსნია რა. რა მაიძულა, რა მობიძგა. მეც მაგას ვეკითხები ჩემ თავს, ნიკოლოზ. ხამებს ფიქრებში ვათენებ. ახლა მთავარია შენ იყო კარგად. ოჯახს ჭირდები, შვილებს პირველ რიგში რა თქმა უნდა. განადგურებული ვარ ნიკოლოზ. რა იქნება, ჩემს თავს არ ვიცი და არ ვიცი როგორ გავაგრძელებ ცხოვრებას და საერთოდ რას ვისამ. მესმის ზვირფასო, მაგრამ მოიკრიბე ძალები, ძალიან გთხოვ.
როგორც თქვენ აი თავი ხელში აიყვანე შვილებს რელიქსი სჭირდები. მეც შენს გვერდით მიგულე, აგერვარ რა შემიძლია ყოველთვის მოგლეთ კონდეს ჩემი იმედი. მადლობა نيكოლოს. დიდი მადლობა. მეც ჩემს მეუღლეს, მთელ ჩემს ოჯახს შენი იმედი ყოველთვის კონდა. რას ამბობ შემოგელოჩები და ბავშვობიდან ერთად მოვდიოდით ომარი და მე. შენ შომიცი მშვენივრად. რა შემეძლება, არაფერს მოგაკლებ. ომარს ყოველთვის ძმად მიაჩნდი. თავის საკუთარ ღვიძლძმად. ჩვენს ასე მიგვაჩნდა ჩვენს თელ სამეგობრო საძმოს, ვინც კი გვიცნობდნენ, ყველას დაგვაკლდა ომარი. ჯერ ვერც კი გავითვიცნობიერე. არა მარტო მე, ჩვენ სამეგობროს ქალაქს, ქვეყანას დააკლდება. ომარ ისეთი უდიდესი პროფესიონალი იყო თავისი საქმის ერთგული. დაუფასდა მერე. საბოლოოდ იმ ზომამდე მივიდა, რომ თავი მოიკლა. ამას ვერც კი დაუშვებდი, რომ ასეთი განზრახვა თავში მოუვიდოდა. თუმცა მარ რატომ დგავართ ფეხზე? წამოდი კაბინეტში დავსხდეთ. ნუ ბრძანდი გეთაყვა. დაიღალე არა. რითი? ჩემთან ცხოვრებით. მორჩეთ რა მოაზრუსაობას. რას უნდა მორჩეთ და ჩემი წყალობით სრულ საგიჟეთში ცხოვრობ. მე ამ საგიჟეთში ცხოვრებას დიდი ხანია მივეჩვი და ისიც შენ წყალობით ცოტა შორს. როგორ გამემართლა? შენ რომ ყავხარ. ვითომ? ძალიან ძალიან. ძალიან ძალიან მართლა. თამა. რა? მაპატია ხო? რა? რა და ყველაფერი მაგადი ხო? კარგი რა. დრო დავამთავროთ ამ თემაზე საუბარი. ერთხელ და სამუდამოდ, კარგი? კარგი, კარგი, დავამთავროთ. თამა, ბატონო. ძილი სამანი არ უნდა დამალევინო. შემიძლია. ეგ თამა ხო დაგალენინა უკვე. მართლა? ხო, მართლა, მართლა. ია, შეიძლება აჯანდა გონჭი რა, უმძილობა დამემართა. ეგ სხვათა შორის შენი ცხოვრების წესის ბრალია. აა. დახუჭე ხო თვალები და დაიძინე, მე ძალა ბავშვებს მიხედა. მომარბენინა. შენთან ლაპარაკი მინდოდა. მოკლედ, ჩვენ ამ სავაჭრო ცენტრს ძალიან შეეჩვია, ხო? ერთ-ერთი დიდი სავაჭრო ცენტრია და აქ მირჩევნია ყოფნა. რაზე გინდოდა ლაპარაკი? კონკრეტულ თემაზე არა, ზოგადად. რა ხდება ცოტნე? რა უნდა ხდებოდეს, ასე მეკითხე. რა ვიცი ახლა, რაღაც კონკრეტულ თემაზე არა ისეო, ასეო. დაგლაპარაკე მასალა ცოტა ხანი. ისე შენებმა იციან ასე რვაცდან სკოლას? როგორ შენებმა იციან, ისე იციან ჩემებმაც. აჰ, შენ ხო ენაში ვერავინ მოგიგებს. რა, ეგრე არ არის? გამომიშვებდნენ მე რო იცოდნენ? ან შენ გამოგიშვებდნენ? არც მე და არც შენ არ გამოგიშვებდნენ. ხო და არავის არაფერი არ უთხრა, არ წამოგდეს არავისთან. არც შენ ჩემთან რომ ხოსტუმრად. ხო, აბა რა, რა თქმა უნდა. შევთან ხდით. ალბატონო, მაგა ყველაფერი გავაკეთე. აბა რა გააკეთე? რა გარდია? ბატონ نيكოლოს დიდი ხანია მიწებზე უჭირავს თვალი. რა მიწები? ეს მიწები მისთვის უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე ნებისმიერი სიცოცხლე. რა მიწებია ასეთი? მაგ მიწებს ოქროს ფასიადებს. ძალიან დიდი მუხარის ხარჯზე დატოვებინა მეპატრონეებს. ნიკოლოზი ძალიან საინტერესო ადამიანი ხდება. თითი თხა.
მუქ არის და შანტაჟი სანაცვლოდ ყველამ გადაუფორმა მიწები. ნერე, აი ამ მიწებზე რას აპირებს? საკმაოდ დიდი ქალაქის გაშენებას. ქალაქის გაშენებას. ეს მიწები ესე გაფანტულია თუ ერთად ყველა? გაფანტულია, მაგრამ საკმაოდ ბევრია ერთადაც. ანუ სხვადასხვა ლოკაციებზია ეს მიწები, ხო? დიახ. და როდის აპირებს მშენებლობის დაწყებას? ეგ ჯერ არ ვიცი, როგორც კი გავიგებ, გეტყვით. კარგი. აი მაშინ მაგი მაგ ინფორმაციით გელოდები. როგორიც ეს დროზე გამირკვიე. ყველაფერს დეტალურად გაგერკვევთ, ქალბატონო მაგა. შენი იმედი მაქვს. ახლა მეწავედი. დაზვერე ყველაფერი კარგად. და გელოდები, აბა შენიც. დროებით. აუ ბავშვებო, რა კარგი ვქენით, რომ ცოტა ხნით სკოლიდან გამოვიქეცით. კი, ძალიან მაგარია. ახლა რას ვაპირებ? ეგ ამას ვკითხოთ. მოდი, ერთად მოვიფიქროთ და რამე გავაკეთოთ. მაინც რა? მოიფიქრებ და გვეტყვის. როდის ეგ მოიფიქრებს, კარგი რა? მალე მოიფიქრებ, მალე რა იყო? მე ცხო გელოდებით რაღაცეებზე. მაინც რაზე? მაგას რომ მოიფიქრეს, გეტყვის. როდის ეგ მოიფიქრებს? Ну, ახლა თქვენც თუ არ მომეხმარებით, დიდი დრო დამჭირდება. დიდი დრო დასჭირდება. გააჩნია ეს დრო რამდენია? ან 1 საათი, ან 2 საათი, ან 3. რა 3 საათი? შენ ხო კარგად ხარ. როდის დამჭირვებია 3 საათი? გავიხსენოთ ყველა? ყველაფერი გავიხსენოთ თუ მარტო რაღაცეები? არ არის საჭირო, მადლობა. კიდე კაი, მიხვდა. კარგი, ეხა მოვჩეთ და ვაფიქროთ. ბანკის გაკუთრებიდან რამოდენიმე დღეში ბანკის ვიცე-პრეზიდენტი ოთარ სირაძე აუთქვა. საჩემ ფეხებში აუთქვა ხოლმე მეტყვი ოთარ სირაძე. ეგეს მოკლეს. ჰა? თუ რა გონდია? მოკვდა, გაქრა, აორთქდა. არა. ვინ? სირაძე არა? ოჯახი არ დარჩა, ვინმე მეგობარი, ნათესავი, ვინც ფლობს რაიმე ინფორმაციას, ა? ოჯახის წევრებმა თვითონ განაცხადეს პოლიციაში და ეხოცებოდნენ, რომ მკვენახო. არა, ხა ამ საქმეში იმდენი ადამიანი ხრება და ყება, უბრალოდ აი ესე გაურკვევლოთ, რომ გავიჯდები რა, მე არც ვიცი. ვიზ როდესაც მეგონა რომ ამ სანდროს დაკავებით გავხსენი მთელი საქმე, თურმე მთელი ამბავი ეხა ხდება. და ვინ დავიჭიოთ ვაფშე ვის დავაჭდეთ რა? მე ვფიქრობ მაინც ჯობია რა ოჯახი მოსმენაზე ავიყვანოთ. თუ ცოცხალია რაღაც კავშირი უეჭველი იქნება. Ну ეგ თავისთავად კოტე, თავისთავად ხო? ეს საერთოდ არც განვიხილავთ მაგ ამბავს, კი? ისე რომ იცოდეთ, მე არ გამოურეცხავ რა. ცოცხალი იყოს და სადღაცას იმარლებოდეს. შეიძლება, ირაკი, ყველაფერი შეიძლება. მოგრეთ, სასწრაფოდ აიყვანეთ მოსმენაზე, თვითონ ოჯახის წევრს უთვალთვალეთ რა, ერთადერთი შანსი ეგ არის.